მე ვარ თემურ გვარაძე, ვარ იუთუბერი. ამ პლატფორმაზე უკვე 8 წელია რაც ვარ და ამ ვიდეოს ჩატლს უკვე 1000 ვიდეო მაქვს ჩენელზე ატვირთული. ჩემი კონტენტი ძირითადად გეიმინგი შემოიფარგლება. ნუ იქ არის ახლა იქ რაღაც ვლოგები და პატარ რაღაცები ხოლმე, ამ ძირითადად მაინც გეიმინგით ვარ დაკავებული. იმიტომაა მამმა თავის ვიდეოს განმავლობაში დამიgrpcოდა რაღაცა აზრები, მივიღე რაღაცა გამოცდილება და ნუ სათქმელიც ძალიან ბევრი. ზუსტად არ ვიცი ამ თემატიკასთან დაკავშირებით რამდენი ვიდეო დაიდებამ, ან თო საერთოდ კიდევ იქნება ამ ტიპის ვიდეო, მაგრამ მინდოდა რომ რაღაცა გაიდი, ტუტორიალი, გაკვეთილივით ასე თამეტობებინა სხვა დამწები يუთუბერებისთვის, რაიც ისრაში დაჭერდება, ან რაში გამოადგება. იმიტომ რომ ძალიან ბევრი წერს ინსტაგრამზე, თუნდაც ფეისბუქზე, რომ აი როგორ დავიწყო, რა გავაკეთო, როგორ მიუდგე და იქიდან გავამი ანუ თუ რა ტიპის კითხვები მოდის ამ თემასთან დაკავშირებით, ну ძალიან ადველი დასანახი არის ის რომ ხალხი საერთოდ აზრზე არ არის როგორ მიუდგეს ამ პლატფორმას, როგორ კეთდება ვიდეო, როგორ უნდა იმუშაო, რა როგორ დაგეგმო და ასე შემდეგ და ასე. რატომღაც ყოველთვის მეგონა რომ ეს ძალიან ლოგიკური იქნებოდა ყველასთვის, მაგრამ როგორც შეძები, ну იმ კითხვებიდან გამომდინარე, როგორც შევძები, არც თუ ისე მარტივია ეს ყველაფერი. და აქედან წამოვიდა ეს იდეა. Ну თან მინდოდა რომ რიგი მეათასე ვიდეო რაღაცა განსაკუთრებულ და განსხვავებული ყოფილა. დღეს მაქსიმალურად ვეცდები, რომ დედა ტექნიკური ხარვეზი არ ვილაპარაკო და უბრალოდ მოგიყვეთ ჩემი შეხედულება საერთოდ يუთუბერობაზე. შეგახსენებთ, რომ am videovši la parkom kholdam kholod chem tavze da chem shekhedulebepze sva youtuberebs sheizleba sva experience kondest yu tube tan da sva gamotsdileba sva tav gadasavali da sva azrebi aso tvkat vitqodi rom chemtsis qolaperi odna upro ganskhovebuli aris vidra sva karteli youtuberebistvis romlebis sakartveloshi mogvazeoben rogortsitsit me sakartveloshi arumqopebi vimqopebi norvegianshi da chemtsis akhedan zalyan rtuli aris imis gageba tu ra interesebs კარტოლ ხალხთა კარტოლ საზოგადოებო ეს ერთი გადმოხედვით მნიშვნელოვანი ფაქტორი არ უნდა იყოს მაგრამ როდესაც აქტიურად დარხარ ჩაბმული იმ საზოგადოებებში რომლებსაც კონტენტს აკეთებ გინდა არ გინდა ეს ყოლაფერი ჩანელზე და საერთოდ კონტენტზე ხსნਾਇერა დაღისა. ეთყობა მაინც ჩანელს რომ მეუწღოა. ნუ ამ ყოლაფერს რა თქმა უნდა ორი მხარე აქვს, ერთი პოზიტიური, ერთი ნეგატიური. ნუ ნეგატიური ის რომ საქართველოსი არ მომყოფები და პოზიტიური ის რომ ნუ გინდა თუ არ გინდა რაღაც თუნდაც წირედით ჩემი ჩანელის სხვა ჩანელებისგან რაღაცით განსხოვდება. ნუ წირედით მამ რაღაცით განსხოვდებ. მაგრამ ნუ თუ ერთ დიდ ბუშტში მოვაცხეთ ყოლაფერს რაღაც თქვა და ძალიან კარგი არის იუთუბერობა და კონტენტ კრეატორობა. მაგრამ ძალიან რთულიც. туラー ракнунда именно контент скини да ара убралот видеоებს თავიდან მეც убралот видеоებს ვაკეთებდი убралот видеоები იყო მეტი არაფერი და ძალიან მარტივი მიდგომა მქონდა ამ ყოლაფერთან ну თავის דרзе ქართული იუთუბის კონკრეტულად ქართული იუთუბის სტანდარტი თავის דרзе სულ ეს იყო მეტი არც მოgekთხებოდა დღეს ეს убралот ვიდეო თითლება და ვერავის ამით ვერ გააკვირებ მაგრამ ну პლატფორმა гаიზარდა შეიძლება სვალა ну ქართული იუთუბი ყოველ შემთხვევაში гаიზარდა შეიძლება სვალა და რა თქმა უნდა, ეხლა ბევრად უფრო მეტი მოგეთხოვება ვიდრე ადრე. ნუ თუ გინდა რომ წარმატებას მიაღწიო, მგონი ქართულ YouTube-ზე ვიტყოდი რომ დღეს დღეობით გასაჭიროა რომ რაღაცა ერთე კონკრეტული მიმართულება გქონდეს არქეოლოგი, ამ მიმართულებასთან და ამ კონტენტთან დაკავშირებით უნდა გაგანჭდეს რაიმე ცოდნა, უნდა იცოდე ანალიტიკის კითხვა. ну конкретно ла YouTube аналитики это шენი ვიდეოების ანალიტიკის კითხვა მე ამ ყველაფრის კარგად შეფუთვა უნდა იყოსოდე მონტაჟი ატვირთვა და ოპტიმიზირება ვიდეოსი ну თაგებით და სათაურით და თამბნეილებით სიტყვაზე ზოგიერთი თქვენ თაგანი ალბათ მაინცი ფიქრობს რომ يუთუბერობა ძალიან მარტივი საქმე უნდა იყოს ну თეორიაში ეგრეც არის маგრამ ну практиკაში და რეალობაში ძალიან რთული საქმე არის რა. ყველა შეუძლია რომ მოვიდეს და ჯდეს კომპიუტერთან და დაიწყოს რაღაც ვიდეოს გადაღება. მაგრამ ყველა არ შეუძლია ამ ვიდეოს კარგად დაგეგმარება. მე ストორი გეგმის შერჩევა, ანუ სტრატეგიის შერჩევა ვიდეოსთვის, როგორ მიუდგება ვიდეოს და ასე შემდეგ. და არ ამგონია რომ ყველამ შეძლოს ეს ყველაფერი ერთ დაიგივე 8000-8000 წელს გამვლობაში. ყველაფერს რაღაც თქო, რომ ძალიან ზედაპირულად გიყვებით, მაგრამ ნუ იმის თვაკეთებ ამას, რომ დაახლობით წარმოდგენა გქონთთ იმაზე, რა არის თუ რა არის يوتუბერობა. და ასე თქვა წარმატებული يوتوب <ELL> workflow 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 ეს პირველი ვიდეო არის სხვათა შორის მთელი ამათასი ვიდეოს განმავლობაში სადაც სკრიპტიც წარგבלობ იმენა დაწერილი მაქვს რაზე არ ავილაპარკოთ და რაზე არ ავილაპარაკოთ როგორც ასაცილოც არ უნდა იყოს დღემდე ერთი ვიდეოს დაგეგმვაზე მიმდის ორი დღე დაახლოებით და ეს იმას არ ნიშნავს რომ მთელი ეს ორი დღე ვიჯდე მაგიდასთან თავი ურტყა მაგიდას და ვიფიქრო იქნებ იმაზე თუ რა იქნება შემდეგი ვიდეო ერთადად ამ ყველაფერზე ფიქრობ თავის უფალ დროს მაგალთა დაი, ოდესაც ამსახურში მივიდივარ, გზაში როცა ვარ, ან უბრალოდო ზი ვარ და არაფერს კონკრეტულს არ ვაკეთებ ამ ძა ამ უბრალოთან რაღაცა, ყოველთვის ფიქრობ, ყოველთვის, ყოველთვის ფიქრობ კონტენტზე. რა იქნება შემდეგი ვიდეო, რაიმე იდეა ხომ არ მომდის, რაიმე ხომ ახალი ხომ არ გავაკეთო, რაიმე განსხვავებული ხომ არ გავაკეთო. და ოდესაც მოვა რაიმე ახალი იდეა, აზრი, რაღაც თქო ამ ყველაფერს ვიწერ ტელეფონში, უცბად, ნოუტად ასე თქო. ან რაიმე ფურცელზე, თუ რაიმე ფურცელი მაქვს ახლოსი და სასაცილო ფაქტი ის არის რომ ყოველთვის ფურცელზე დაწერილი ვიდეოები ასე თქვა უფრო კარგი გამოდის ვიდრე აქშადნიშнули. აქ ძალიან ზერელად ვინიშნავ ხოლმე და ალბათ იმიტომ. ნუ თუ მომავალში თქვენც დააპირებთ يუთუბერობას, რაღაც თქონდა გირჩევთ რომ რაიმე ბლოკნოტი, يუთუბ ბლოკნოტი ანუ يუთუბერეული შეიძინოთ, დაიხონიოთ ასე თქვა და იქ ჩაიწეროთ ხოლმე ეგრევე რაიმე თუ სპონტანურად მოგივა რაიმე აზრი, ეგრევე ჩაიწეროთ. да сам я 4 დღის მეરે რო გადახედავ, გამოგადგება, რა, გაგახსენდება ის კონკრეტული იდეა. Ну, мере upkeep роდესაც рагаца видеос азри момива, убрал чекав, ранденац შესაძલેбеლი არის ამ ვიდეოს გადა. Ну, თუ ვიდეოს გადაღება ძალიან რთული არის და იმ კონკრეტული იდეის გადაღება, ასე თქვაт, არ გამოდის, მაშინ რაღაც თქვა და وامარტივებ убралот идеас და ამ გამარტივების პროცესში თო ამ იდეამ ძალა და ენერგია და ხოდი და ინტერესი და კარგა საერთოდ ვივიწყებ და გადავდივარ და სხვა რაღაცაზე ვიწყებ მუშაობას. имитор манам дэц хоки дэ свазрэби мкона чани моклет видеос дагигмарება ორი დღე ვიდეოს ჩაწერა დაエდიტი სხვათა შორის ნახევარი დღე რაც შეიძლება თამნელსკი ამან თლიანი დღე შეიძლება წაიღოს აი თლიანი ერთი დღე ან შეიძლება დღეზე მეტიც არ ვიცი ханisia ханesia мам зირითა дат эвридж ერთი დღე უნდა თამნელი თამნელი კი არის ну რა თქმა უნდა ეს სურათი რასაც ხედავთ სანამ ვიდეოს დააკლიკავთ აი რა სურათს რასაც აკლიკავთ აი გარს თამნელი რატო ну имитором видеос ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის თქვენ წარმოედგინეთ თამნელი Ну, торомо, შეიძლება гада гадає його ძალიან, ძალიან багато відео, რომელseits 2 და 3 კვირა დახარჯე, სიტყვაზე, мам, თუ থামბნეილმა ინტერესი არ გამოიწვია მაყურებლის, მაშინ არანაირად არ დაკლიკავს არ ამ შენ ვიდეოს და შენს назვალებს და ناشროмs, რომელშიც 2 და 3 კვირა დახარჯე, არავინ არ უყურ. გადახედეთ небесмієр ცნობელ картулахs და დაინახავთ, რომ থামბნეილს ძალიან დიდი ყურადღება ექცევა. ყოველთვის სახეები განცვიფრებული, ну ეს quasi har standartuli youtuberebis khodi, aseve raga tkvamda didi asoebit raime erti konkretuli sitqva khas khasata qwetri pherebi, imito rom nu no, scroll out utzbat mokhodes twalshi. anki da thumbnailze kholme ram suradzze zarmudgeneli aris raime intriga. es zaxe erteti intriges natsilia, khandakhani chdeba kholme kitqvis nishnebi, an gablaruli ob'ekt'ebis da anu ubralut rom interesi gaqichdet imisa tu me, ra xteba video-shi. rats shexeba productions mimatchena rom productions mxrit ანუ ვიდეოების კეთების მხრივ ძალიან ნელი ვარ, მაგრამ ყველა يუთუბერი ინდივიდუალური არის. ყველა ინდივიდუალური კონტენტი აქვს და მიდგომას რაღაც თქვა და განცხავდება. უკვე საქართველოში ხალხაშორის არის ან يუთუბერები, რომლებსაც თავიანთი team-ი ყავთ, ასე თქვა. ყავთ სცენარისტები, ყავთ ედიტორები, ყავთ ეს thumbnail-ის მაკეტებლები, მაგრამ დღეს დღეობით 1000 ვიდეოში 134000 გამომწერში დღემდე მე თვითონ ვაკეთებ. ჩემს ვიდეოებს ვაედიტებ ჩემს ვიდეოებს, გეგმავ ჩემს ვიდეოებს, ვაკეთებ ჩემ thumbnail-ებს. ა რა ვიცი სათაურებს მე თვითონ ვარქმევ, თაგებს მე თვითონ ვწერ ვიდეოს ახსნელობას. მე თვითონ ვუწერ, ანუ ყველაფერი ყველაფრის ავტორი ვარ მე და არავინ სხვა. ამითი ვამაყობ, ცოტათი, მაგრამ რთული არის ამ ყველაფრი. ვიყოლებდი editors, მაგრამ ძალიან რთული არის რომ editor-ს ასწავლო შენი edit-ის სტილი. ნუ პროგრამები, ალბათ გაინტერესებთ quellesa რა პროგრამებს ვიყენებ ვიდეოების გადასაღებად, thumbnail-ების გასაკეთებლად, სამონტაჟოთ და ასე შემდეგ. ნუ გადამღები პროგრამამ ადრე იყო Bandicam-ი, ლეგენდარული Bandicam-ი. დღესდღეობით კი არის ყველასთვის კარგად ცნობილი პროგრამა OBS, OBS, იწერიება Google-ში, შეგიძლიათ დასერჩოთ, გადმოწეროთ OBS უფასოა, მაგრამ მე კონკრეტულად ვიყენებ OBS-ის 28.01 ვერსიას. არის 29-ე ვერსიაც გამოსული, რომელიც უახლესი ვერსია არის, მაგრამ კონკრეტულად 28.01 არის ყველაზე სტაბილური ვერსია თავის დრაივერებით, ყველაზე სტაბილულად მუშაობს Windows-ზე, Windows 10-ზე და Windows 11-ზეც. ну ძალიან სტაბილური არის, ძალიან სტაბილური ვერსია არის და ნუ გავაკეთე რამდენიმეჯერ ამისი აპდეიტი, მაგრამ მე ისევ დაუნგრეიდი დამჭirdა, იმიტომ რომ წესივრად არ მშავდა პროგრამა. რაც შეიძლება თვითონ OBS-ის seting-ებს, ну амазе enraudenobis tutorial-idevs YouTube-ზე, ჩემს კონკრეტულ seting-ებს უბრალოდ არ გეტყვით, იმიტომ რომ ჩემი ესეთი საიდუმლო რეცეპტი არის, ასე ვთქვა, კაი ხარის ხის და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ძალიან მაგრად გაინტერესებთ, ну შეგიძლიათ უბრალოდ tutorial-ი მოიძიოთ YouTube-ზე. და ჩენელებს რომელსაც გირჩევდით ამ სეტინგებიდან დაკავშირებით ყველაზე მაგარი ჩენელი დღესდღეობით YouTube-ზე ჩემი აზრით არის Epos Vox-ის ჩენელი. აი ეს. ასე რომ შედით და მისგან ისწავლეთ ყველაფერი სეტინგებზე და OBS-ზე. სამონტაჟო პროგრამატკი დღემდე იმას ვიყენებ, რასაც 8 წელს წინ ვიყენებდი. Sony Vegas Pro. არ დამიცოთ ეხლა რომ Premiere Pro-ია და ის უფრო მაგარია და აა ბაზარი არის. Premiere Pro არის საუკეთესო პროგრამა სამონტაჟოდ და ვიდეოების საკეთებლად. მაგრამ, ჩემს საქმეს სჭირდება Vegas Pro. მეტი ამაზე, ამაზე მეტი ჩემს საქმეს არ ჭირდება. Vegas Pro-ში ძალიან მარტივა მარტივი არის ჩემთვის ვიდეოების კეთება, მონტაჟების კეთება და ასე შემდეგ. რა ვიცი, ჩემი მონტაჟები ყველამ ძალიან კარგად იცით, გინ მანქანებიც, გინ ტანკებიც და რაღაცა. არაფერი დიდი და მე მგონი არაკლდა იმ ვიდეოებს. კი, რაღაც თქვა და შეიძლება ამ ყველაფრის დახვეწვა და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ чем сакмес копнис. Азорм ту програма каргат, იცი, იმ პროგრამითაც ძალიან ბევრს მიაღწევ. ალბათ გონიათ, რომ თამნეილებით ფოტოშოპს ვიყენებ. არა, ვიყენებ საიტით photo p.com, იგივე online photoshop-ი და როგორიც ასაცილოთ არ უნდა იყოს ai-ese მარტივად და iafad ვაკეთებ მე ჩემს ვიდეოებს და თამნეილებს. რაც შეეხება რჩევას, workflow-დან დაກავშირებით, უბრალოდ გამოიმარტივეთ საქმე და აკეთეთ თქვენი საქმე ისე, როგორც თქვენთვის ყველაზე ადვილი და მოსახერხებელია. რადგან ვიღაცა პრემიერ პროს ნუ იყინებს, თქვენ ნუ გამოიყინებთ პრემიერ პროს, თუ თქვენთვის პრემიერ პროში მუშაობა კომფორტული არ არის. უბრალოდ აიღეთ, გადახედეთ თქვენს საქმეს და ნახეთ, რომ თქვენს საქმეს ესაჭიროება პრემიერ პროთო, არა ესაჭიროება. თუ მაგალითად ვეგასს ამენერად გაფერხებთ ან ხარისხი არ მოგწონთ და ასე შემდეგ, ნუ მაშინ შეგიძლიათ პრემიერ პროზე გადახვიდეთ, მაგრამ თუ არ გჭირდება პრემიერ პროს დამატებითი ფუნქციები машин შეგიძლიათ დარჩეს onvegas-ზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით onvegas-ზე ძალიან მარტივი არის დამწყებებისთვის განკუთვნილი. ეს ყველაფერი იმითომ და იმითომ გეუნებით ამ ყველაფერს, რომ თქვენთვის პრიორიტეტი უნდა იყოს კონტენტის კეთება და არა ფილტრების და პროგრამების ძიება. უნდა აკეთოთ კონტენტი, იმიტომ რომ თუ ვიდეო ნაგავი არის, ამ ვიდეოს ფილტრი ექნება თუ არა, ფილტრის და ფილტრის გარშეც მაინც ნაგავი იქნება ეს. ასე რომ კონტენტი იქონით პრიორიტეტში. ნუ ალბათ ზოგიერთი თუანთაგანი იტყვის რომ ამითი ფულს შოულობ და ნუ რა თქმა უნდა ხო? კი შეიძლება YouTube-ი იყოს შემოსავლის წყარო საზღვარგარეთ ციტყაზე და ქართული YouTube-ერებისთვის რომლებიც ევენს საქართველოში არის, მაგრამ ნორვეგიაში ქართული კონტენტით ნაკეთები ფული არის ხੁਰდების თოლფასი. ანუ ჩათვალეთ რომ არაფერს არ ვაკეთებ. ჩემი ჩანელი გამოიმუშავებს დაახლოებით 50-დან 100 დოლარამდე. საუკეთოს საუკეთესო შემთხვევაში. არადა ჩემი ჩანელი патараченели არ არის და მეცაც უნდა გამოიმუშავებდეს წესი. კი რა თქმა უნდა შემიძლია ვაკეთო ესეთ ვიდეოები, რომლებიც ძალიან ესე ბევრ ნახვებს წამოიღებს, მაგალითად TikTok რეაქციები და ასე შემდეგ, მაგრამ თუ რაიმეს მე ინტერესი არ მაქვს, უბრალოდ ვერ გავაკეთებ ხარის ხიანად და არ გამოვა. და რაც მე მაინტერესებს, როგორი სამწუხაროდ არ უნდა იყოს ის ნაკლებად აქტუალური არ საქართველოსში. კი, ну, მოკლედ, იყით რომ მე ნორვეგიაში ვცხოვრობ. თქვათ რომ ჩემი YouTube შემოსავალი არის 100$ თვეში. Норвегияში 100$ არაფერს არ წარმოადგენს. საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს. ეს თქვენი 100$ Норвегияში ერთი კვირის საຈმრის ფულიც არ არის. Ну რა თქманунда შეიძლებაოდა რომ ამ 100$ სპონსორის დაემატოს. შეიძლებაოდა ეს ყველაფერი რა თქманунда. მაგრამ მაგრამ თვითონ სპონსორს არ აინტერესებს თუ საქართველოში არ ხარ. Убрал да раинтерес. არ და რომ კითხო დილერები არიან და მთელი ერთი ამბები რა. მაგრამ როდესაც გაიგებენ რომ საქართველოში არ ხარ და პროდუქტის დასარეკლამებად გამოგზავნაზე მიდგება ლაპარაკი სიტყვაზე. მერე უკვე სათი ლაინები მოდის ხოლმე. იცით რა? დაგიკავშირდებით, დაფიქდებით და დაგიკავშირდებით. აი ეს ლაინი აქვს ხოლმე ყოველთვის. ნუ მერე ესე ზიან და ფიქრობენ ხოლმე პასუხის გარეშე. ქართველი მაყურებlistვის ვერც ნორვეგიელ სპონსორს მოიყვანან, ნუ იმიტომ რომ ნორვეგიელი ქართულზე ვერ გაყიდეს პროდუქტს და ქართელს ნორვეგიაში ვერ ჩამოიყვან, იმიტომ რომ ნუ მერ გავuintარდით რა უბრალოდ აზრი არ აქვს რა. ასე რომ, ჩემთვის YouTube-ი ნაკლებად არის შემოსავლის წყარო და ძირითადად არის ჰობი და გასართობი. და თავიდანვე ამ კონტექსით უყურებდი ამ ყველაფერს. ჰობი და გასართობი. და ყოველთვის ვიზახდი, რომ ამ ყველაფერს ვაკეთებ მანამდე, სანამ ამ ყველაფრის ინტერესი მაქვს და დრო. დღემდე ძალიან მსიამოვნებს ეს ყველაფერი და ძალიან მიყვარს ეს პლატფორმა. მიხარია, რომ ეს ჩემი ცხოვრების ნაწილია და რაც არ უნდა იყოს, მგონია რომ სული და გული YouTube-ერია. ну аку кое კონტენტს გააჩნიათ თვითონ დღესდღეობით რაც YouTube-ისთვის გჭირდება რეალურად ეხლა ან ხელში გიჭირავთ და ამ ვიდეოს უყურებთ ანო, ჯიბაში კიდევ თან შეიძლებაული გაქვთ ამ მედასატენა. ბლოგერებისთვის და ასე შემდეგ დღეს თქვენი smartphone-ი საკმარისია. თუ gaming content-ს იწყებთ, მაშინ ნუ, ახაც დიდი მოთხოვნები არა გაქვთ. გადახედე PUBG Mobile-ის დაწყבול channel-ებს, დაიწყე ტელეფონით gaming-ი, mobile gaming-ი და მომავალში გააკეთე ინვესტიცია რაღაც თქო კომპი. იმას არ ვიძახი რომ gaming content-ს და youtuber-ობას საერთოდ, ანუ დიდი თანხები არ შერდება. კი, დიდი თანხები შეჭდება, მაგრამ დამწყებებისთვის გეუბნებით, იმას რაც საკმარისია, ასე თქვა რა. მეც თავის დროზე რაღაცა მარტივი ლეპტოპით დავიწყე. დიდი არაფერი არ, მაგრამ არისო ესეთი ძლიერ სმარტფონები, როგორც დღესდღეობით არის. მაგრამ ნუ იმ დროისთვის, აი ჩოლებრივი მარტივი ლეპტოპით დავიწყე ჩემი ტანკი ონლაინის ვიდეოების გადაღება. ამ ყოლაფერზე იმით აღარ ახ, რომ ზოგი يუთუბერズ გონიან რომ რატომღაც მაგარი კომპიუტერი, RGB განათებები, მოხდილი სეტაპები და ასე შემდეგ არის საჭირო يუთუბერობისთვის. არა რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. ყველა يوتيوبرმა აქცენტი უნდა გააკეთოს თავის კონტენტზე და არა იმაზე, რომ აი ესეთი კომპიუტერი მინდა, ისეთი ეკრანი თუ არა მაქვს კონტენტს ვერ გავაკეთებ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ საქართველოშიც და კიდევ საერთოდ გლობალურად يوتيوბერები ძალიან ადრე იწყებენ თავის setup-ზე fix. ჯერ წესულად კონტენტის შექმნა არ აქვს დაწებული. და უკვე 300 დოლარიანი მიკროფონი უნდა. Ну, ალბათ, იმიტომ, რომ ვიდეოში ეს 300 დოლარიანი მიკროფონი ძალიან ლამაზი არის, მაგრამ ის არ ავიწყდებათ რომ 20 დოლარიანი კამერით იღებენ ამ ყველაფერს. 10000 დოლარიანი კომპიუტერი და 20000 დოლარიანი კამერა, ეს ადრე თუ გვიან რაღაც თქო და დახճირდებათ, მაგრამ ამაში ძროზე ადრე ინვესტიციის გაკეთება ჩემი აზრით, მიზანშეწონილი არ არის. მაგის ახსნას ვცდილობ თქვენ, იმიტომ რომ კონტენტი უნდა იყოს номер 1 პრიორიტეტი. ძალიან გული მსყდება ხოლმე რომ ხედავ, ვიღაცა тамწებ يوتيوبرს რომელსაც ძალიან მაგרת აქვს მოხოდელი სეტაპი ძალიან მაგრად აქვს ეს ყველაფერი ვიდეოში მაგრამ ელემენტარული არც კამერასთანクセვაიციც და არც წესიერი ლაპარაკი და როდესაც ასეთ يوتيوბერს ხედავხარმე ყოველთვის მიჩდება ერთი კითხვა რა ჩემ ფეხებად გინდა ეს ფერადი ჯარტი მე მაგალითად საქართველოს როდესაც ჩამოდივარ საერთოდ არ მაკხოლმე ცდომა ა ჩემს კომპიუტერთან, მაგრამ ყველაფერს ვიღებ აი ამითი, ვამონტაჟებ ამითი და ვტვირთავ YouTube-ზე აი ამით. და თუ შეიძლებაები ამ კონკრეტულმა ამ ტელეფონით გადაღებულმა ვიდეობმა ნამდვილად არ დადოთ. რაც შეიძლება ჩემს setup-ს, რაღაც თქო, და ეს სილამაზე, რასაც ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე, დაჯდა დაახლოებით 10000 დოლარი, მაგრამ 10000 დოლარი ეგრევე კი არ გავქნი. ერთ წუთავეზე კი არ მეყიდე ეს ყველაფერი. დროთა განმავლობაში საჭიროებს და მიხედვით რაც მჭirdებოდა, ნელ-ნელა შევიძინე. თავიდან მქონდა ორ მონიტორიანის setup-ი ეხლა მაქვს ერთი დიდი მონიტორი, რომელშიც ორი მონიტორი არის გაერთიანებული, იმიტომ რომ ორ მონიტორიანის ეტაპი შეთვის კომფორტული არიყო, სამუშავად. ასე რომ, მე ძნელელა გავაუმჯობესე ჩემი ეტაპი და გავაუმჯობესე იმ იმართულებით, რაც მჭirdებოდა, რაც არ მჭirdება, იმას არ ვიყიდი 100 წელი. როგორი ლამაზიც არ უნდა იყოს ესა. ამ ნუ ალბათ პირველ რიგში არ გამოვაჩენდი სახეს. ერთი რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა, ჩემი აზრით, ყოველთვის ინტრიგაიქნებოდა ვიდეოში, ყოველთვის იქნებოდა მაყურებელს იმის შეგძნება, რომ აი როგორ გამოიყურება თემურ გურაზი სიტუაციაში, ან ვინ არის ეს ტიპი. რომэл სამდენი ხანია ჩვენთვის ვიდეოებს აკეთებს სიტყვაზე ხო თან წარმოიდგინეთ ის მომენტი რო ჩამოსულო საქართველოსი ვივარ მეტროში ჩემს გვერდზე ზიან ბავშვები და უყურებენ ჩემს ვიდეოს და ლაპარაკობენ ჩემზე და იმის აზრი არ არის რომ გვერდზე თემურ გვარაძე უზით აი უბრალოდ ძალიან მაგარი თემა იქნებოდა და ძალიან ბევრი რაღაცის გაიკეთება შეიძლებოდა მაგ შემთხვევაში ეხლა კიდე რო ჩამოვიდე სადაც დამინახავენ და მიცნობენ ო თემო შენ ხარ ხო აი პრობლემა არა მაქვს იმასთან რომ ვინმე მოვიდეს ჩემთან და სურათი გადაიღოს მაგრამ უფრო მაგარი და საინტერესო იქნებოდა ის ფაქტი რომ ანუ სოდეს ხალხმა რა, ანუ ბევრში, ბევრ რაღაცაში გამოიყენებდი ძალიან ჯიგრულად. ეჰ, ალბათ იმას რომ თავიდან ერთი კონკრეტული თამაში ავირჩიე. და ის ვერ გავთავყალე, რომ მე თამაში ადრე თუ გვიან მოკുടებოდა. ნუ, ყველა თამაში კുടდება ადრე თუ გვიან, მაგრამ ამ კონკრეტულ თამაშს რომელსაც მე თამაშობდი, დიდი დრო და მომავალი არ ხონდა. მაგრამ ნუ ვერ გავთავყალე, იმიტომ რომ მეც დამწები იუთუბერი ვიყავი, მეც ამ დამწყების დამწყები იუთუბერის მორევში ვიყავი ჩატრეული და ყველაფერი მიხაროდა და ყველაფერი იყო ვარდისფერი და ლამასფერები და ასე შემდეგ. მაგრამ ის რეალურად ვერ გავთავალე რომ ნუ თამაში ადრათ გვიან მოკുടებოდა და ეტყობოდა თამას ძალიან მარტივად რომ თამაში კുടებოდა. და ამ ყველაფერთან ერთად რაღაც თქო რა ასებული და გეგმა ბეთს რომელიც ძალიან გვიან ვიპოვე და ძალიან გვიან დავამატე ჩანელზე. ამ ყველაფრის ინტეგრირება თავი დანვე შემეცრო ანუ გეგმა ბეთს შემეცრო თავიდანვე ყოფილიყო გეგმა ა استان, ასე ვთქვათ, ხო? ანუ რა არის გეგმა ბ? გეგმა ბ არის რბოლები, სარბოლო სამყარო, მანქანები, Гонკაუბები, ასე ვთქვა და გეგმა ა არის ტანკები, ხო? ანუ ამითი დავიწყე მე ჩანელი. <li> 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 აა თქვენის ყველა ძველმა يუთუბერმა, ვინც დაიწყო يუთუბერობა, ასე ვთქვა, დაიწყო გეიმინგით. დღესდღეობით კი ნახველი ყავს წინასწარ დადგმული შოუები, გადაცემებს, აა ნახევრად ჩიშულ კონტენტს, გინებას, ლანძღვას და ასე შემდეგ. ნუ მაგას ყავს ზეirtადად ნახველი. სამწუხარო არის ეს, რაღა თქმა უნდა, და სამწუხარო არის ის ფაქტი, რომ ხალს ეს უფრო აინტერესებს ვიდრე რაიმე ინფორმატიული კონტენტი. ეს არ არის არამარტო ქართული يუთუბის პრობლემა, ეს გლობალური და ესე არის. марам карту ютубс განსაკუთრებით ეთყობა იმიტომ რომ ქართული იუთუბი მაინც ახალგაზრდა არის, გინდა არ გინდა აა და ვიცეთ ყველამ რა იყო ქართული იუთუბის საწყისი, აი просто აიღეთ და გადახედეთ რა იყო ქართული იუთუბის საწყისი, ყველა იყვით. ირაკლი გეიმერი, გიორგი გეიმსი, ignika tmj, საღაც მეც, ომარა golets play, ხო? ეს იყო ქართული იუთუბის საწყისი. ანუ ახალგაზრდა ქართული იუთუბი და ძალიან ეთყობა, აი ეს ცვლილება, რომ გეიმინგიდან გადავედით მანჯვაგრეხვაზე და ნუ მოკლედ ადვილი დასანახია საერთოდ კი წავიდა ქართული YouTube და იმაზეも წდება რა ამაზეも წდება გული რომ ანუ გეიმინგი არ აღარ არის საერთოდ აღარავის ინტერესებს გეიმინგი რა ანუ არის რაღაც აქტუალური არის ზოგიერთი თამაშიც და game მაგრამ メインストრემი ქართული YouTube-ისა გეიმინგი აღარ არის უკვე მე რაღაც თქვაऊं და ეხლა ვილაპარაკეთ იმაზე რომ ა YouTube-იც <li>ცולהა პლატფორმა, იცולהა ქართულ YouTube-იც, ცისולה და მეც ა- აგინდა, არგინდა, რაღაცა ცულებების შეტანა მომიწეს channel-ზე. მაგრამ იცოდეთ, <li>ჩემთვის ყოველთვის იქნება მთავარი იმ კონტენტის კეთება, რაც მაინტერესებს და ხარისხი. <li>ცულო რა თმა კაცმა მიყუროს, მაინც ეს იქნება ჩემთვის თავარი მიზანი. პირველ რიგში, რასაც ყოველს ძალიან მაგრად ვაფასებ, YouTube-მა გამოცო ძალიან ბევრი მაგარი ადამიანები. ნუ ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ ნუ ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებთანაც შეიძლება გوارად აა კონტაქტო, რა. ამ ყოლაფერთან ერთად გამაცნო ძალიან ბევრი მაგარი იუთუბერი. იცი თუინცხართ? ნუ ჩამომათვლევინებთ თავებს ძალიან გთხოვთ, გამომშრება ვიღაცა და გეწინევათმე. ნუ კიდევ ერთი საათი დადებით მხარეს, რომ სადაც არ უნდა წავიდე, გინდა ეს დისკორდ ჩატი იქნება თუ სადმე გარეთ გასვლა იქნება და ასე შემდეგ ყველა გცნობს. და ყველა პოზიტიურად მოდის შენთან და ყველა რაღაცას პოზიტიურს გეუბნევა ასე თქვა რა ანუ ძალიან დიდი პოზიტივი და სიტყვა და სიყვარული მოდის ხალხისგან რა ზოგი იმას იძახის რომ ჩემს ვიდეოებს დაგაიზარდნენ ზოგი იმას იძახის რომ ჩემს ვიდეო ვიღაცას რაღაცე ზაში გამოადგარაც ძალიან მაგად מחარებს ზოგიც კი იმას ამბობს რომ ჩემს გამო დაიწხეს يუთუბერობა რაც ვაფშე მაგარი არ არის ეს ყველაფერი იმით აღარებს ასე ძალიან მაგად, რომ ხედავ, რომ რაშიც ცისხლი და ოფლი და ძრო და ენერგია და ნერვები გაგწადებული, იმან რაღაცა ნაკოფი გამოიყო. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის თქმაც, რომ ამ კარგ ხალხს და კარგი იუთუბერებს, რაღაც თქო, და მოყვან კარგი ჰეითერებიც, ხო? ეგენი არ უნდა დაგავიწყდეს, ჩვენი ტოპ კრიტიკოსები ასეთი. რასაც, ანუ ძალიან რთული არის, რომ ამ კონკრეტულ ხალხის ნაწილს ყურადღება არ მიაქციო, მაგრამ ნუ რეალურად ესეც channels-ზე და განვითარებაში, ანუ ჰეითერები რაღაცა როლს იძენს. კიდാർგი. მაგრამ ნუ მაინც გეტყვით რომ საერთო ჯამში ასეთ ხალხს ყურადღება არ მომაქციოთ, უნდა იყოს ესეთი ხალხი თქვენს ხოვრებაში მამ დედა ყურადღება არ მომაქციოთ. იმიტომ რომ უნდა დაიმახსოვროთ, ეს თუ ხართ თქვენ ამ პლატფორმაზე მოსული და რისთვის არის ჰეითერი თქვენს ჩენელზე მოსული. მაგრამ ამ يუთუბერობას და ამ რვა წლიან გამოცდილებას რაღაც თქო ამდა აქვს ძალიან ნეგატიური მხარე. იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოიཐოს ძალიან ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრ დროს, ენრაოდენობის დროს. შესაბამისად, გიწევს არჩევნის გაკეთება. ან უარს ამობ პირადულზე, სოციალურ მხარეს და ასე შემდეგ, ან უარს ამობ ვიდეოს კეთებაზე და يუთუბერობას. თულია რომ მორევეს ერთად მოაბათავი. ესენი يუთუბერობით შეიძლება აწყენინო મેგობაი, შოუბელს ნათესაოც, ძმაკაც, გინდა თუ არა ეს პლატფორმა მაინც შეგიწოვს და რაღაცეებზე გაგთქმევინებს უარს? განსაკუთრებით მაშინ, როცა ცოტა დრო გაქვს. წარმოიდგინეთ, რომ მე დღეში 8 საათი სამსახურში უნდა დავხარჯო. მე რომ დავივიდე ცოტა გადავდო რაღაცა კონკრეტული დრო ჩემ მეუღლესთვის და შვილისთვის, ასე თქვა. და მე გადავდო კიდევ ცალკე დრო YouTube-ისთვის. მე რომ სამსახური არ მქონდეს და იუთუბი იყოს ჩემი ერთადერთი სამსახური და პროფესია, რაღა თქვაऊं და უფრო მეტი ძრო დამშებოდა. იუთუბისთვისაც, ოჯახისთვისაც, პירადულისთვისაც და ასე შემდეგ. გავიხსენოთ კიდევ ერთხელ რომ მე ჩემს შეხედულებებს ვლაპარაკობ და არა სხვა იუთუბერებისა, ხო? ანუ სხვა იუთუბერებისთვის კიდევ ერთხელ თქვაო, შეიძლება სულ სხვანაირი იყოს რეალობა. მაგრამ მე გეუბნებით ჩემ რეალობას და გიყვებით ჩემ რეალობას. დაnodejsაც ასე ცოტა დრო გაქვს. აა იქ სამსახური, იქ ოჯახი და იქ პירადული და იქ ხოდო იუთუბი და а ра патарачен Elias 14000-იან channel-ა, ხო? ძალიან რთული არის ამ ყველაფერს ტემპში ეკეთება. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში ის არის, რომ თუ როგორ მოქმედებს საერთოდ ეს პლატფორმა შენს ფსიქოლოგიაზე, ნერვებზე და ასე შემდეგ. საქართველოსში დიდი ამაზე არ ლაპარაკობენ, იმიტომ რომ როგორც წეღან ვახსენე, ქართულ YouTube-ი ჯერჯერობით კიდევ ახალგაზრდა არის და, ანუ YouTube-ის ნეგატიური მხარეები ჯერ კიდევ არ გამოჩენილა ქართულ YouTube-ზე. მაგრამ საზღვარგარეთ ეს ძალიან ჩოლებრივი თემა არის და კარგად ჩანს უკვე YouTube-ის ნეგატიური მხარეები, ასე ვთქვა. არსებობს ასეთი ფენომენი კონტენტ კრეატორებს და YouTube-ერებს, ასე თოთ, ჭირთ. ეს არის burnout-ი. ეს არის მომენტი, როდესაც შეიძლება როგორც ადამიანი უბრალოდ გადაიწვევი ამდენი ვიდეოების კეთებით, რამდენი ძროც არ უნდა კონდეს და ასე შემდეგ, უბრალოდ იწვევი. უბრალოდ გეცლება იდეები, ტვინი იღლება, სულ კრეატიული კრეატიული ფიქში და უბრალოდ იწვევი. має sari burnout. Дайс қолაფері хдеба маші роდესაც ძალიან аражансагі мидго магакс, а channel-тан да ютуберობასтан да відеоების კეთებასтан და ასე რომ გირჩევდით რომ რა დროსაც და ენერგიასაც დახარჯავთ თქვენს channels, аранакલેბი დრო და ენერგია და ა რავი, რესურსი დახარჯეთ თქვენ менталურ ჯანმრთელობას და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. დღევანდელი ვცდილობ რომ ამ қолაფер, ეს қолაფер რაღაცა რეჟიმში ჩავვაყენო, მაგრამ троیسم синцирис გამოубралт არჩევის პონჩი რასაც გეტყოდეთ ნუ თავიდან თუ დამწቀبي يუთუბერი ხართ და ასე შემდეგ თავისუფლად შეგიძლიათ დაიწყოთ გრაინდინგი ანუ უბრალოდ აკეთოთ და აკეთოთ და აკეთოთ ვიდეოები მაგრამ რაც უფრო дро გავა დაიმახსოვრეთ რომ თქვენს ჯანმრთელობაზე ფიზიკურ ჯანმრთელობაზე თუ მენტალურ ჯანმრთელობაზე და თქვენს नातेსაებებზე და საყვარელ ადამიანებზე და მშობლებზე და ასე შემდეგ მაგაზე მნიშვნელოვანი არაფერი არის კი YouTube-იც ძალიან მაგარი არის, ძალიან მაგარი პროფესია არის, იმენა მომავლის პროფესია არის. სხვათა შორის, არ ერთ ხელს თქვია ეს ყველაფერი თქვენთვის იტას, მაგრამ გაითვალისწინეთ რომ პირველი რიქი თქვენი საყვარელი ადამიანები და თქვენი პირადი მენტალური ან ფიზიკური ჯანმრთელობა. ანუ ორივე. გირჩევდით რომ აა მე მომავალში შესაძლოა დაიწყებთ უკვე, ანუ მორჩებით ასე თქვა, hustling-s და ასე შემდეგ. ა გადაიღოთ 1 3 5 ვიდეო ერთ კონკრეტულ დღეს ან ორ დღეში გადაიღოთ 3-5 ვიდეო სიტყვაზე და ნელ-ნელა დაიწყოთ ამ ვიდეოების გამოქვეყნება კვირის განმავლობაში, რა. გირჩევთ მინიმუმ ა მინიმუმ ერთ ვიდეოს კვირაში და მაქსიმუმ ორ-სამ ვიდეოს კვირაში, რა. ეს თუ გინდათ, რომ ჯანსაღი მიდგომა გქონდეთ YouTube-თან. ამ ყოლაფერს კიდევ ერთხელ ამბობ, რომ გირჩევთ იმ შემთხვევაში თუ ჩემნაირად არ გაქვთ ძრო ანუ ჩემნაირად თუ დღეში ხართ ძროის თვალსაზრისი, რა. აი, თა ის რაც გიყვარს და არ უყურო დიდად რიცხვებს. არ იყო რიცხვებზე ორიენტირებული და თუ ვინ მესეჯიებს საერთოდ ამ პლატფორმაზე, ჯობია ისევ შენ თავში შეეჯიბრო. სხვასთან ჭიდილს აზრი არ აქვს. იმიტომ რო სხვა სხვა არის, შენ შენ. ასევე მასწავლა OpenGL-თან ერთად დისციპლინამ და პასუხისმგებლობა. იმიტომო გინდა არ გინდა YouTube-ერობა არის პასუხისმგებლობა. მოკლედ, საერთოდ ჯამში კეთყვით რომ ძალიან კარგი პროფესიაა يუთუბერობა, მაგრამ აქვს თავისი მოთხოვნები პლუსებიც და მინუსი. ჩემი ვიდეო, ჩემი პირველი ვიდეო ჩანელზე 8 დღის წინ დაიდო და 1000 ვიდეოს მე, ყოველი ვიდეოს ატვირთვისას ისევ ისევ nervilop, როგორც nervilopდი პირველი ვიდეოს ატვირთვის დროს. კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან მაგად მიყვარს აკაურობა და ძალიან მაგად მიყვარს ეს პლატფორმა და ძალიან მაგად მიხარია ის რომ დღემდე ჩემთან ერთად ხარ. მე რაც არ უნდა იყოს თავისი პლუსებისა და მინუსების გამოც, მაინც გირჩევთ يუთუბერობას ყოველთ. კარგი გამოცდილება არის ნამდვილად არ არის ადვილი, მაგრამ ნუ საერთოდ ჯამში თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, რას დააპირებთ და რა არის. ყოველ შემთხვევაში მე გირჩთ თქვენთან იყო თემურგვარაძე, ანტიბეჩავი და ეს არის ჩემი რიგით მეათასე ვიდეო. კარგი